დიდება საქართველოს მეგობრებო, შეხედეთ რა სილამაზე დაგვემატა. GLE 53 კუპე, შავი შავზე, 21-იანი ავტომობილი, 63,000 კილომეტრი გარბენით. ნახეთ რა მაგარ პაკეტშია, AMG პაკეტი, Burmester პრემიალური მუსიკა, გათობა, გაგრილება, მემორები, ჰედ-აპი, პანორამა, შავი ჭერი, კარბონ პაკეტშია ავტომობილი. ნახეთ. უკან თითქოს მართლა არავინ არ მჯდა რა. უკანაც გათბობა. შეხედეთ რა მდგომარეობაშია. სულ ახალ ზამთრის საბურავებში აღნიშნეთ. ფანათბები, რა თქმა უნდა. და რაც მთავარია, არის ძალიან მაგარ ფარში მეგობრებო, გაითვალისწინეთ. ფორმატი კი რა თქმა უნდა. მოგწერეთ, გელოდები წარმატებები.